Քանի գուշտելի գամունատկամի ուպրոսորետը պոստի վեիսբուկշի մողթատվալչի, ռոցա ավաշենոտ միտինգեպի աջուբեպս, առավաշենոտ միտինգեպս, մաշին կեղանա դա իծգեպս աղորձին էպաս, անակլիս գաչերեպա, ասե առավիս գավուպրոտեստեպիա Հոմելիս տպիլիսից ծենչից վիխիլետ տա ախլա ուկան գադահատգլդա ռիոնից խեղորվաշ։ Իպատոնում, ուպրելս խոլույս է ստատուսի առարիս անտի նամախանիս այսետքուատ կամ պրոտեստեմ լեմիսցին նավդեք։ Ես արիս ուբրոլոտ կոնցեպցիարով ռայում պրո մետի ունդայի ուղոսամ կեղանաշի, անով ռազե ունդա կոնդես մետի մոտխոնա, դա ստորետ ամազ գավուսի, խազիրով ուպրո մետ աշեն է բազե ունդա վիլապարակոտ, թումցա ես արգամորությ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 ու ամիս աշեն է արշելի մոդիս, ամիտո այսիխո չեմի ստատոսիս միզանի, էխլա առաջի էխեպա նամախանիս թեմաս, մե էսի արուղ ուրեպ սաբոլո ջամշի խոյլապերի դադիս ավաշենոտ, առավաշենոտ, շետիտ պարլամենչի դա աշեվոլդ պարլամենչի, խոյլա պերստնով կոնդես աղաց կոնկրետիկա, տար աղաց շետեքզը որիենտացիա ունդա կոնդես։ Մե ամադամյան էպիս, մեսպիս այմիտոր արսեղոս ումրավիք իտխոյ թու իս ձալիտ գինդարու գայիտանում։ Ամիտով մեմ ինդա դավորնուկ ուելազեմ թավար սակիտ խսակ։ Ուելազեմ թավարի սակիտ խիրոցը էսետի Սայրտաշորիսո դիդի մեգա պրոյեկտի կետտեպա, արիս դոկումենտի, ռոմոսած ինգլիս կարտուլատ ամոբերն գզշս, ես արիս ադամիանս է սոցիալորի դը գարեմու շեպասեպիս դոկումենտի։ Մեր մոգի խոյպիտ մագալից, ռոգոր գավակետ է չեն անակլի աշի, դա մեր էրտատ ումիջելոտ արիս թուարա ես մագալիթի ամշեմ թխուվաշի Մոտխովնա իգո, ուղելա սապինանսո ինստուտի սագանդա, սախիմցի պոզգանրով, այս ունակոպելի իգո, սոպլիո սամի, սամ տոպը, այսետքուատ սիաշի շեսուլի օրգանիզացիա, դա չույն այսետի կուղաս ռոյալ հասկոնիքիր, ոմելի ստենդերի սախիտ այսետքուատ գամուլին դա, դա իկարիս իսետի սակիտխեպի գավուլի, ռոգորից արիս դելպինեպիս մոծրավոբա զգաշի, ռոգ գեմի իսետի կուտխիտունը շեմովիտես, թախույ, ռոմելից ունդա թխութմեծ անտի մետրիս մաղալզը միլիար ունդա իկոս ծղլիս միլիրով, այսետ կատ մուախերխոս շեղթոմը, թրամետի հեկտարի բունեբրույ հաբիտատիս գադատանան ու ճահոբիս գադատանա դա միսի արսևովա, դա ասես չեմ դեք։ Ամիս մերը, գիյորգ, հատով կոյբի, մեր ձալեմ նուշնովանի, հատով կոյբի համաս, ամիս մերը ես դոկումենտի ունդա չամոյեքի դոս ինտերնետ սիրցեշի, ոտխմոզդա ատիտգիդան ասոց դղեմդ է, դամ սոպլիոս նեբիս միր մծվանես, ան նեբիս միր ադամենի սուպլոյպիս դամցավ օրգանիզացիա, շե ուզլիա դա խարույս ոսես, դա առամարդու ակ դիսկուսի էչ, տելևիզի էպ շիկի արունդա խտեպուտ ես ամիս դիսկուսի էք արգիատու Եսեք եվ ասոցիտ խիս գանոլովաշ, թու իմ մեզ դախարույս են, ախալի զելանդիիս ուղացա, ես ետքուատ գրինպիս էլմա ան, մի դարապք է, չիլե դան ուղացա, անտքուարով ես իրաղացա չույնթան իխոդա, զգավսի իրաղացիս գակետ թու պրինուելիա, թու միծա, թու հերոզիա, թու ասես շեմդեք, դա ամիս մեր է շոնդը մի ուղո դասկունա։ Թու ես դոկումենտի արսվոս, մեր ուբրոլդ նախ է կարտուլի կոմպանիս մի երվոմզադեպուլի դոկումենտի, ռոմելից կվե կոնտրակտուրա միջտեպ այսետի պրետենզիարոտ, երդմ խարես ոտսը մեմ տխով ամ կեղանաշի, այսետի դոնիս ինվեստիր է բաս, ամ պրոյեկտ չիտա, այսետի դոնիս շես ծավուլաստարած, նորմալ ուրի է, միտորը խունը շեվիտ է, ամ էվրոկավ շրշիտա, մեոր եմ խրիվ, չոն այսետի դ
დოკუმენტი არა გვაქვს. ან თუ არის, მე არ ვიცი კიდევ მეორე, მე ჯერჯერობით ვერ მოვიძიე და თუ არის ესეთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც აი ესეთი პრინციპით გააკეთებდა, მაშინ ეს დოკუმენტი უნდა იყოს. ესე თქვა, განხილვის საგანი და არა ემოციაზე საუბარი. ამის მერე თუ ეს დოკუმენტი გვეუბნება. ბატონო, თქვენ და თქვენი პარტია პრინციპულად ჰესების მშენებლობის წინააღმდეგია თუ მომხრე? რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ მომხრე ჰესების მშენებლობის აი ამ პრინციპით, რომელსაც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ამ პრინციპის ერთ-ერთი დაცულია ადამიანი, დაცულია ბუნება და დაცულია უსაფრთხოება. ეს საუბრობთ პირობებზე, რა პირობებზე? დაკმაყოფილების შემთხვევაში. იმიტომ რომ გიორგი, ნახე, თუ დავედით ჩვენ ისე მივიღებთ ხუდონგეს. მაგ ხუდონჰესიც ხო ესე იყო, ხო, გვინდა არ გვინდა და ბოლოს აღარ არის ხუდონჰესი, რომელიც ჩენდებოდა საბჭოთა კავშირის ფულით. ხო, საბჭოთა კავშირის ფულით ჩენდებოდა. მაშინ ცხონებულ კოსტავას უთქვია 3 დღე დისკუსია, რომ მიდიოდა ჩემ მეგობარმა გამახსენა, რომელიც ესწრებოდა ამ დისკუსიას, ესე თქვათ, 3 დღის განმავლობაში, ცხონებულ კოსტავას უთქვია, მერე კოსტავას 3 დღის მერე, რომ ვისი ფული ჩენდებაო და საბჭოთა კავშირის ფული ჩენდა. აბა შენოთ და თუ დავინახეთ, რომ პრობლემა გაუშვათ, ის წყალიო და თუ დავინახეთ, რომ ესე თქვათ, მუშაობსო, მაშინ დაგხვდებაო რა. ეხა ჩვენ შეცდომა არ უნდა დაუშვათ. 90 პროექტამდე თუ არ ვცდები 80 პროექტზე მეტი გაჩერებულია საქართველოში ჰიდროელექტროსადგურების პროექტები. ხო, დაახლოებით ამის უკან დგას 4 მილიარდი დოლარი. ჩვენ ენერგო პოლიტიკა არ აქვს ამ ქვეყანაში. ენერგო პოლიტიკა არ არის მარტო ის, რომ მე თქვენ როგორც ინვესტორს გეუბნებით, რომ ფული ჩადო და მე გარანტირებულად შენგან ვიყიდი. ეს არ არის ენერგო პოლიტიკა, ეს არის უბრალოდ ერთი მომენტი, რომ შენ ინტერესი გაუღიო ინვესტორს, მაგრამ როცა იმაში, რა ქვია, ამ აქციების ლიდერების, მათ შორის ვარლამ გოლიტინის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნას, თქვენ მოთხოვნა უკავშირდება საერთოდ იმას, რომ სტრატეგია ჩამოყალიბდეს და შეიქმნას ენერგეტიკის განვითარების ქვეყანაში, რომლის ნაწილი შეიძლება იყოს რომელიმე კონკრეტულ ხეობაში ჰესის აშენება. მაგრამ ნორვეგიის მაგალითი ავიღოთ, გიორგი, პირდაპირი მაგალითია ნორვეგია. ეს პირდაპირი სლოგანი, რომელიც თავარ ხაზად გაზდევდა დაუშვათ ამ აქციებს, ეს არის მოთხოვნა, რომ ქართული მიწა არ გაიყიდოს. ხო, ეს ახლა მე როგორც ამოცნობილი ბიზნესმენი, ემოციური ფინანსის ამჯერად უკვე როგორც ქართული პოლიტიკური პარტიის ლიდერს. კი ბატონო. აზრით გმართებთ უფრო მკაფიო პოზიციას დაფიქსირებ და ახლა ძალიან მკაფიო პოზიციას დაფიქსირებ სხვათა შორის. მიწას რა როლი აქვს? მივალ ახლა მაგანდ, მე მგონი პირველ ნაწილში ძალიან მკაფიო პოზიცია დავაქვს. ჩვენ თუ საერთაშორისო დონეზე ყველაფერს შევასრულებთ, მე რედგება საკითხი უკვე პირობებს. აი ახლა რასაც გვესაუბრობთ. პირობებზე, რამდენი მიწა უნდა გადასცე? ამ მიწაზე მოპოვებული რაიმე, ესე თქვათ, ნედლეული ან მასალა, რომელიც შეიძლება ამ მიწაზე უნდა ექვემდებარებოდეს თუ არა ლიცენზირებას, მე ვფიქრობ, უნდა ექვემდებარებოდეს, თუ ეს არ გამოიყენება ამ შენებლობისთვის. მეორე მნიშვნელოვანი საკითხია ნესკრას მაგალითი, თქვენ იცით. ხო, ნესკრა ასევე უზარმაზარი კომპანიაა და მუშაობს იმ პრინციპით, ანუ უნდათ აშენონ BOT, Build Operate Transfer. აშენე, ოპერირება გაუკეთე და დაუბრუნე სახელმწიფოს უკან. და ეს არის 35 წლიანი კონტრაქტი. ანაკლია არის BOT. აშენე, ოპერირება გაუკეთე და 100 მილიონ ტონიანი ტვირთ გამტარობის პორტი, რომელსაც უნდა იყოს 2.5 მილიარდი დოლარი ინვესტირებული, დაუბრუნე უფასოდ 50 წლის მერე სახელმწიფოს. ხდება სახელმწიფოს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 100 წლიანი თუ 100 წელზე მეტი პრაქტიკულად უვადო სარგებლობაში გადაცემა. მე უბრალოდ მაინტერესებს მოტივაცია, რატო ხდება ესეთი თითქმის მსგავსი პროექტების სხვადასხვანაირად, ესე თქვათ, დაკონტრაქტება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ინვესტორისთვის, შენ თუ საინვესტიციო გარემოს უყურებ, არის გაუგებარი ეს თამაშის წესი. ეს ხო არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცამ კარგად ჩააპაჭუნა თვალი, ჯიგრულ პონჩი ვიღაცა. რა თქმა უნდა, კორუფციული ელემენტები. მე რა თქმა უნდა, ვფიქრობ, როცა შენებლობა იწყება და დღეს ვიწყებთ ჩვენ მსჯელობას, დაწყებული აქვს შენებლობა, დღეს ვიწყებთ ჩვენ მსჯელობას იქ ეკოლოგიის საკითხებზე და მიწისძვრა იქნება თუ არ იქნება და კომპეტენტურად მე ვერ მოვისმინე ვერსად. აი პრეზენტაცია ბოლო კითხვა რომ ამ თემაზე. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ეს არათანაბარი მიდგომა არის პრობლემა ამ ქვეყანაში. თქვენ ახლა ხართ უკვე პარლამენტში, პარლამენტის შესაბამის კომიტეტზე. მიწასთან დაკავშირებით გეტყვით. მიწასთან დაკავშირებით. ერთად გასცემთ პასუხს, აპირებთ თუ არა რომ პარლამენტში შეიტანოთ ეს თემა განხილვისთვის და ეგევე ვარლამ გოლეთიანი იქნება თავის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ექსპერტიზაზე მუშაობდნენ, მოიწვიოთ ყველა ერთად და იქ განიხილოთ, როგორც თქვენ ამბობთ, არა მიტინგის დონეზე, არამედ რაციონალურად დავაყენეთ ჩვენ ეს სიფრთხეში.
ჩვენ ეს ინიციატივა უკვე დავაყენეთ, გუშინ გაჟღერდა ჩვენი ფრაქციის სხდომაზე, სესიაზე გაჟღერდა, ჩვენ მოვიწვეთ მინისტრებს, ფორმატს მოვიფიქრებთ. სამწუხაროა, რომ ჯერ პარლამენტი არის ძალიან მცირე ოპოზიციური ნაწილი წარმოდგენილი. რაც შეეხება მიწის თემას, ქართული მიწა არ იყიდება, კიდევ ვიმეორებ, მე მესმის, ახლა ყველა ქართველები ვარ და ერთმანეთს ნუ შევეჯიბრებით, გულზე მჯიღის იმას, თუ შენ გინდა ინვესტიცია და სახლის მშენებლობა თუ გინდა რომ ააშენოს ინვესტორმა, ის მიწა უნდა მიყიდო. აქ ლაპარაკია კიდევ ვიმეორებ, რომ მიწის გაყიდო უპრაკუნოდ, რომელიც შენ იქ მაცხოვრებელს პრობლემას უქმნის, რა თქმა უნდა ამის წინააღმდეგი ვარ, მაგრამ ეხლა თუ მიწა არ გასხვისტა, ხო და აი სწორედ იმ გასხვისებაზე გითხარით. თუ ნესკრას შემთხვევაში ესენ უკან გიბრუნდება. მაგ შემთხვევაში თქვენ თანაბარ თამაშს ესები უნდა იყოს, თუმცა თავისთავად ერთ ჩუქნი სამუდამოდ და მეორეს უკან იბრუნებ.